ყოველწელს მოდიან, ყოველწელს, მაგრამ წელს გვიან რაღაც არ არიან, გვიან ჩამოვლენ. გვიან. ისე 15 მაისში, როცა გამწრიბო ის არის გეგე, ჩამოდიან მაგ დროზე ბავშვების თვინ კარგია ეს ისე, მაგის თვინ 15-ში უფრო ჩამოდიან, მაგრამ წელს და ჩამოსულან. ძალიან ცოტა არ არიან საერთოდ ამ სენაკლებ. ყველა სახში დაიჭდა კორონას გამო და როგორ ჩამოვლენ, რა ვიცი, იმედი არა გვაქვს ჩამოვლენ. მაისში იყვნენ ჩამოსულები, საერთოდ ჩამოდიოდნენ მაისში, მაგრამ წელს არ. ძალიან აკაიქარა, ძალიან ცოტა. და ამ თვეში საერთოდ თავს იკავებდნენ უფრო ივნისში. და ივლისში და აგვისტოში უფრო. ნაკოთ რა იქნება. წინა წელთან შედარებით, ეხლა დღეს დგომარეობით იმდენი ხალხი არ არის, რაც ამ დროს არის ხოლმე სხვა სეზონი, მაგრამ ეს ეხლა რამდენიმე ფაქტორით არის განპირობებული, იგივე ვირუსიდან გამომდინარე, იგივე სამუშაოებიდან გამომდინარე და ცოტა მტვერიც არის ესე რომ ვთქვათ და მაგიტომ ალბათ იკავეს ხალხი, მაგრამ უფრო ფიქრობთ, რომ ივლისი-აგვისტო იქნება დატვირთული სეზონი? მოთხოვნა ასე თუ ისე არის ჯერჯერობით, მაგრამ თვითონ ხალხის გაურკვევლობა შეზუსტად რა იქნება მომავალში არიციან. კი, პირველად ვარც 12 დღე უკვე და ძალიან მწონს. Ну, კი, ცოტა დისკომფორტია ეს გადათხოვი ქუჩები, მაგრამ თვითონ პარკში ვარც და აქ არ გვაწუხებს. ვიცი, რომ ქუჩა ცარიელია და არა და მშვენებლები. ცოტა ნაკადი იყო, მაგრამ მალევე წავიდნენ და. ეს მეც კომფორტია არ მაქვს და. უფრო კომფორტულ ზეტანებია. გამტორო აიწება 16-15 მაისს. აი მაშინ ჩამოდიან, მაშინ ჩამოდიან და დამტვერვა და ყველაფერი კაია. იყო, მაგრამ ახლა იმდენი არა რამდენიც, იმიტომ რომ მუშაობა არო მიდის რამე იქით აქეთ, ჯერ არა, მერე იქნება რა თქმა უნდა, მოდიან ისვენებენ, კაი ადგილია, კაი ჰაერია,